მთავრობის ხდომა იწყება ამ წუთებში, განცხადებას პრემიერ-მინისტრი აკეთებს. პირდაპირ ეთერში ვთავთ მთავრობის ადმინისტრაციას. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ღრმა მოხარება გამოთქვა ბატონი თენგიზ ცერცვაძის გარდაცვალების გამო. ბატონი თენგიზი მსახურებოდა მრავალი წლის მანძილზე ქვეყანას, ადამიანების ჯანმრთელობას. მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართული მედიცინის განვითარებაში და მინდა მიუსამძიმრო, რა თქმა უნდა, მის ოჯახს, მის მეგობრებს, ახლობლებს. ძალიან დიდი დანაკლისია ჩვენ ქვეყნისთვის ბატონი თენგიზ ცერცვაძის გარდაცვალება. ოლიმპიადაზე ჩვენი გუშინდელი გამოსვლა იყო ძალიან წარმატებული. მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო ლაშა ბექაურს, ოლიმპიური მეორე ოქროს მედალი. ლაშა ასრულებს დაპირებას. 3 წლის წინ მან მოგცა დაპირება, რომ 3 ოლიმპიურ ოქროს მოიგებდა და მეორე ოქრო მან გუშინ უკვე მოიგო. მინდა მიულოცო მას და მიულოცო მთლიანად ჩვენს ქვეყანას. ეს არის ჩვეულებრივი წარმატება. ასევე ტატო გრიგალაშვილს მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო ოლიმპიური ვერცხლის მედალი. ახლანდელი მოცემულობით ჩვენი ქვეყანა მსოფლიოს 200-ზე მეტ ქვეყანას შორის, ოლიმპიურ გუნდს შორის, იკავებს მე-14 ადგილს, რაც ჩვენი პატარა ქვეყნისთვის არის ძალიან დიდი წარმატება და მადლობა ოლიმპიური გუნდის თითოეულ წევრს ამისათვის. დღეს ჩვენი ორი ოლიმპიელი ასპარესობს: ილიას ულამანიძე ძიუდოში, ასევე მოკრებელ ლაშა გურული. ორივეს აქვს ძალიან კარგი შანსები და მინდა ორივეს უსურვო წარმატებები, ისე როგორც ძალიანად გუნდს შემდეგი დღეების განმავლობაში. გუში გამოქვეყნდა ეკონომიკური ზრდის მონაცემები და დაფიქსირდა 6 თვის მაჩვენებლები 9%-იანი ეკონომიკური ზრდა, რაც არის საუკეთესო მაჩვენებელი არა მხოლოდ რეგიონში, არამედ ევროპის მასშტაბით. ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება. ყველა ვიცით, რომ ეკონომიკური ზრდა ნიშნავს ქვეყნის განვითარებას ყველა მიმართულებით, მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას და, რა თქმა უნდა, შემდეგი თვეების განმავლობაშიც ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იქნება ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება. ყველაფერი მიანიშნებს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია წელს გავამჯობესოთ ეკონომიკური ზრდის შარშანდელი მაჩვენებელი. ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა, ამისათვის. რა თქმა უნდა, ამ ამოცანას ემსახურება ანაკლიის პროექტის განხორციელებაც. აქვე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ სახელმწიფომ მოიგო საარბიტრაჟო დავა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი სახელმწიფოს ინტერესების დასაცავად. მე მინდა იუსტიციის მინისტრს მადლობა გადავუხადო, მთლიანად იუსტიციის სამინისტროს ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ჩართული იყო ამ საქმეში. სახელმწიფო იყო პირნათელი ანაკლიის პროექტთან მიმართებით. როდესაც კონსორციუმი ვერასრულდებოდა საკუთარ ვალდებულებებს, ყველანაირი პირობა იყო შექმნილი მთავრობის მხრიდან კონსორციუმისთვის, იმისათვის, რომ მას განეხორციელებინა პროექტი. თუმცა თქვენ იცით, რომ კონსორციუმმა საკუთარი ვალდებულება ვერ შეასრულა. ამ ფონზე მათ შეიტანეს საარბიტრაჟო სარჩელი, თუმცა იუსტიციის სამინისტრომ სათანადოდ დაიცვა სახელმწიფოს ინტერესები და საბოლოო ჯამში დადგინდა სიმართლე ამ საქმესთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მადლობა იუსტიციის მინისტრთან სამინისტროს ამისათვის. გრძელდება მუშაობა იმისათვის, რომ სათანადო ვადებში განხორციელდეს ანაკლიის პროექტი. საერთაშორისო ტენდერი უკვე დასრულდა და შეირჩა ბელგიური კომპანია, რომელიც განახორციელებს უშუალოდ ავსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებულ სამუშაოებს, მათ შორის აკვატორიის გაღრმავებასთან დაკავშირებულ სამუშაოებს. ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ამ სფეროში, იანდენული, რომელიც ძალიან მალე უკვე შეუდგება უშუალოდ მუშაობას. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩვენთვის ანაკლიის პროექტის განვითარება, რასაც ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის დაკავშირებადობის ფუნქციის განვითარებისთვის, შუა დერეფნის ინიციატივის ფარგლებში ჩვენი ფუნქციის განსაკუთრებით გამოკვეთისთვის. ყველაფერი გაკეთდება, რა თქმა უნდა, ამ პროექტის წარმატებით განსახორციელებლად. შემდეგ საკითხი, რომელსაც მინდა შევეხო, ეს არის რთველი. როგორც მოიხსენება, წლიდან წლამდე ვითარდება ჩვენს ქვეყანაში მევენახეობა, მეღვინეობა. სახელმწიფოს ხარდაჭერა არის ძალიან დიდი ამ დარგის მიმართ. ამ ხარდაჭერის შედეგად გაშენდა ახალი ვენახები, შეიქმნა ახალი საწარმოები, შეიქმნა ვენახების კადასტრი, გაუმჯობესდა ღვინის ხარისხი, წლიდან წლამდე უმჯობესდება ღვინის ხარისხი.
საექსპერტო ბაზრების არეალი ძალიან მნიშვნელოვნად გაფართოვდა ამ წლების განმავლობაში და რეკორდულ რაოდენობამდე გაიზარდა ღვინის ექსპორტი, ღვინის მოსავალი და შესაბამისად ასევე ღვინის ექსპორტი. მუშაობს აგროკრედიტის და აგროდასხვების სისტემა. ეს ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ეს დარგი ძნელწლამდე განვითარდეს. ამისათვის განსაკუთრებული მადლობა კარმისათვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს. რაც შეხება უშუალოდ რთველს, გვაქვს ძალიან კარგი მონაცემები. 2024 წელს ყურძნის საპროგნოზო მოსავალი შეადგენს დაახლოებით 300,000 ტონას. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო მიიღოს ყველა ზომა იმისათვის, რომ ეს მოსავალი სათანადოდ დაბინავდეს, მოხდეს ამ მოსავლის სათანადოდ რეალიზაცია. ამისათვის განხორციელდება რთველი სუბსიდირება მიმდინარე წელსაც, იმისათვის რომ სრულად დაბინავდეს მოსავალი და ფერმერებმა მიიღონ ადეკვატური შემოსავალი. ასევე ღვინის ინდუსტრიამ შეძლოს ბოლო წლების სტაბილური განვითარების ტემპის შენარჩუნება. სახელმწიფო განახორციელებს ფინანსურ ინტერვენციას. 20,000-ზე მეტ მემენახეს მოსავლის რეალიზაციის საშუალება მიეცემა უღლაფრის საფუძველზე. ასევე რთულში ჩართულ 500-მდე კომპანიას ექნება იმის საშუალება, რომ ყურძნის შეუფერხებლად შეწყვიტა გადამუშავება განახორციელოს. ეს არის რა თქმა უნდა სუბსიდიის ამოცანა. მთავრობის გადაწყვეტილებით სახელმწიფო სუბსიდიას მიიღებს ის კომპანია, რომელიც 2024 წლის რთულის განმავლობაში შეიძლება და გადამუშავებს კახეთის რეგიონში მოძრავ არანაკლებ 100 ტონარ ქაცეთელის ჯიშის ყურძნის და შესაძლებელი 1 კილოგრამი ყურძნის სანაცვლოდ ყურძნის შამბარებელს გადაუხდის არანაკლებ 1 ლარს. კახეთის რეგიონში მეუნახის მიერ მოწეული ყურძნის შესყიდვის სანაცვლოდ კომპანიებზე გასაცემი სუბსიდია შეადგენს 1 კილოგრამ ქაცეთელზე 20 დეცს. საკოორდინაციო შტაბი გაიხსნება იმისათვის, რომ ორგანიზებულად მოხდეს მოსავლის ჩაბარება, ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ დაეხმარო ჩვენს ფერმერებს და ასევე შესაბამის კომპანიებს. აქ მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ის მონაცემები, რომელიც ჰქონდა ჩვენ 2012 წელს და რამხელა იყო ზრდა 2012 წლის შემდეგ. 2012 წელს გადამუშავდა სულ 52,000 ტონა ყურძენი, ხოლო 2023 წელს გადამუშავებული ყურძნის მოსავალმა შეადგინა 221,000 ტონაზე მეტი. გვაქვს ძალიან დიდი ზრდა ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება შემოსავლებს, 2012 წელს მემენახების შემოსავალი ჯამურად შეადგენდა დაახლოებით 50 მილიონ ლარს. 2023 წელს ეს მაჩვენებელი გაიზარდა უკვე 300 მილიონ ლარზე, 306 მილიონი ლარი იყო ზუსტად შემოსავალი და წელს ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს. კადასტრის ეროვნული პროგრამის მონაცემებით, რომელიც განხორციელდა 2014-2023 წლებში, დღეისათვის მენახების ფართობი ქვეყნის მასშტაბით არის გაორმაგებული. მენახების რეგიონებში გაშენებულია 50,000 ჰექტარამდე ახალი მენახი. ესეც არის მიუთითებს ძალიან სერიოზულ წინსვლაზე ამ დარგში. 2012 წელს რეგისტრირებული იყო სულ 40 კომპანია, რომელიც აწარმოებდა ღვინოს ჩვენს ქვეყანაში. დღეის მდგომარეობით რეგისტრირებული კომპანიების საშუალო და მცირე მარნების რაოდენობა 3,000 აღწევს. აქედან 500-მდე მწარმოებელი ღვინის ექსპორტსაც ახორციელებს. ექსპორტის მაქსიმალური მაჩვენებელი დაფიქსირდა შარშან. მსოფლიოს 66 ქვეყანაში ექსპორტირებული იყო შარშან 260 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინო, მაშინ როდესაც 2012 წელს ანალოგური მაჩვენებელი იყო 71 მილიონი დოლარი. აქაც გვაქვს მრავალჯერადი ზრდა. ძალიან დიდი მხარდაჭერა ხორციელდება სხვადასხვა პროგრამის ფარგლებში, მათ შორის შეღავათიანი აგროკრედიტის ქვეკომპონენტის ფარგლებში. ყურძნის გადამამუშავებელი საწარმოები ბანკების მიერ გაცემულია 886 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების 653 სესხი, ხოლო სოფლის განვითარების სააგენტოს თანადაფინანსება შეადგენდა 58 მილიონ ლარს. რა თქმა უნდა, ასეთ ტიპის პროგრამები მხარდაჭერა დაფინანსება სერიოზულად უწყობს ხელს ამ დარგის განვითარებას. კიდევ ერთხელ მადლობას გადავხდი სამინისტროს პირადად მილის ამ მნიშვნელოვანი ღონისძიებებისთვის. შემდეგ საკითხი უკავშირდება ხეტყის უკანონო ჯრას, უკანონო ტყისარგებლობას. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა საუბარი ერთ-ერთ სამთავრობო სხდომაზე და აღნიშნეთ მასში, რომ მნიშვნელოვანია სანქციების გამკაცრება ამ სფეროში, გამომდინარე იქიდან, რომ არსებობს გარკვეული ეჭვი უკანონო ტყისარგებლობასთან დაკავშირებით სხვადასხვა
შემთხვევა შეიძლება არსებობდეს იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ პრევენციული ზომები, მნიშვნელოვანია სანქციების გამკაცრება. ჩვენი გადაწყვეტილების შესაბამისად სამინისტრომ მოამზადა შესაბამისი კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა მიმართულებით პასუხისმგებლობის გამკაცრებას. ცვლილებები მომზადდა სისხლის სამართლის კოდექსში, ასევე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში. ცვლილებების თანახმად სახერხის სამყაროს მიერ რეგისტრაციის მოთხოვნათა დარღვევაზე მკაცრდება სანქცია. ერთ წლამდე თავისუფლების სახვეთა იყო სანქცია და ერთიდან სამ წლამდე განისაზღვრება ახალი სანქცია. ასევე სისხლის სამართლის კოდექსს დაემატება ახალი 295 სექუნდა მუხლი, რომელიც ეხება სახერხის სამყაროს ტერიტორიაზე არამარკირებული მრგვალი ხეთქის მორის განთავსებას. ამ სამართალდარღვევისთვის მანამდე იყო გათვალისწინებული მხოლოდ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა, ახლა უკვე განისაზღვრება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. ერთიდან სამ წლამდე ვადით თავისუფლების სახვეთაზეა საუბარი, თუ დიდი ოდენობით ხდება მრგვალი ხეთქის უკანონოდ განთავსება, ამ შემთხვევაში 3-დან 5 წლამდე თავისუფლების სახვეთა არის სანქციად გათვალისწინებული. ასევე სანქციები მკაცრდება მერქნიანი მცენარის უკანონო გაჩხვასა და დამზადებაზე. ცვლილებებით ასევე დგინდება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა სახელმწიფო ტყეში ან დაცულ ტერიტორიაზე მერქნიანი მცენარის დიდი ოდენობით უკანონო გაჩეხვისთვის, 5-დან 7 წლამდე თავისუფლების სახვეთა ექნება გათვალისწინებული. ასევე სანქციები მკაცრდება მრგვალი ხეთქის უკანონო ტრანსპორტირებაზეც, აქაც არის კაცრი სანქცია 3-დან 5 წლამდე თავისუფლების სახვეთა. ეს კანონპროექტი ახლოს დღეებში დაინიცირდება ოფიციალურად საქართველოს პარლამენტში და გვაქვს, რა თქმა უნდა, საქართველოს პარლამენტის მხარდაჭერის იმედი. ხეთქე არის ის, რაც უნდა გაუფრთხილდეთ განსაკუთრებულად. დღე არის განსაკუთრებული ის სიმდიდრე ჩვენი ქვეყნის, რომელიც ჩვენს მომავალთაობებს უნდა შევნახოთ, და სწორედ ამას ემსახურება ეს პრევენციული ზომები, რომლებიც დამუშავდა და რომლებიც აისახება შესაბამის კანონებში. და ბოლო საკითხი ეხება ანაცხოვრებად სტაჟირებას კურსდამთავრებულთათვის. ჩვენ დავამუშავეთ ეს საკითხი მალობა განათლებისა და მეცნიერების ახალგაზრდობის სამინისტროს ამისათვის, და უკვე ცხადდება კონკურსი 2-დან 8 აგვისტოს ჩათვლით შეეძლებათ განაცხადების შემოტანა კურსდამთავრებულებს. მთავარი კრიტერიუმი, შერჩევის მთავარი კრიტერიუმი იქნება აკადემიური მოსწრება. ამასთან უწყებებმა სპეციფიკის შესაბამისად განსაზღვრეს დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნები. ჩატარდება 2-ეტაპიანი კონკურსი, საბუთების გადარჩევა, შემდეგ იქნება ასევე გასაუბრეები, და მთლიანობაში 3000-მდე კურსდამთავრებული მიიღებს სტაჟირების გავლის შესაძლებლობას საჯარო სტრუქტურებში, რაც შექმნის მათთვის კარიერული წინსვლის მნიშვნელოვან საფუძველს. ისინი შევლენ, ასე ვთქვათ, საჯარო სამსახურის სისტემაში, გაიცნობიან საჯარო სამსახურის სისტემის ფუნქციონირებას, რამაც მომავალში ხელი უნდა შეუწყოს მათ კარიერულ წინსვლას და განვითარებას. ეს არის ის საკითხები, რაზეც მინდოდა დღეს მესაუბრა. შეგვიძლია გადავიდეთ სამუშაო რეჟიმში. დიდი მადლობა.